ეხლა ორ პატარა ლექსს წაგიკითხავთ მხოლოდ, თავს აღარ შეგაწყენთ. სათვალე არ წამომიღე, მაგრამ იმედია დავინახავ. ცრემლით მაინც მასხურე. ავირია როგორც თოვლი შერეული ტალახში. აიარა სინანულმა ძვალთა სისხლთა სანახში. მე მომედო, გადმომედო თვალთა მისთა გამკრთომა, დაუეცრად შემომენთო მკვდრეთით ცათა აღდგომა. მიმაახლე საიდუმლოს ღირს მყავ უზენაესო, მე ნამქერი მტვერთა მტვერი მიგრძნე უზეშთაესო. აღგიარე გამიარა ტკივილების გრიგალმა, განვიარე ბეწვის ხიდზე უმაქნისად მისხალმა. ჩავიკალი ყველაფერი თითქმის ჩავინადგურე, გევედრები მომიტევე ცრემლით მაინც მასხურე, ნატერფალშიც სამყაროთა დასაბამი ზღვაურობს, მაცხოვარო ფერხთა შენთა დამადგინე მსახურად. და მეორე ლექსი გავკადნიერდი და დედა ღვთისმშობელს მიუძღვენი, არ იცი, გავკადნიერდი ნამდვილად. დედაო, სხივორიჟრაჟის ალო ნატიფო, დედაო კრავის შენებრ უმციკლოს, მარიამ შენდა დილის ზარია, შენ ღვთისმშობელო ცვარო ციურო, კამკამა წვეთო სულთა ფსალმუნო, ინათა სვეტად ღიმმა დიადმა, ბაგეთა შენდა ავგაროზებად ღვთიურ ფურცლებად სამოთხის ხეთა. ოქროს მარიამ ალმასის თვალთა ორ მზეთა სევდავ მთვარისავ, შეგვედრებ დღეთა ჯახირთა ჩემთა ლოცვის ჟანგბადო შრიალო ფერთა, ყრმა ხელთ ნაზიდო სასოდ აზიდო, ზეცად კურთხეულ ფარშავანგებად ცრემლად მიროვლით წვიმად ნაშობო, ძისა შენისა სისხლად ნაწრთობო, მარიამ შენდა, მარიამ შენდა, ალილუია მოშქებს ხანგებად. მადლობა.